ლონდონში გამართულ ნატოს შეხვედრაზე მიმდინარე საუბრებში გამოიკვეთა იმის აღიარება, რომ ჩინეთი ალიანსისთვის საშიში გლობალური კონკურენტია, უფრო მოქნილი და ძლიერი, ვიდრე საბჭოთა კავშირი ოდესმე ყოფილა. ამბობს ნატოს ყოფილი უმაღლესი სამხედრო მეთაური გადამდგარი გენერალი ჯეიმს ჯონსი. უეჭველია, რომ მათი სტრატეგიული მიზანი საკუთარ ხალხზე და რამდენადაც ხელი მიუწვდებათ მსოფლიოზე დომინირებაა. ისინი ამას ძალიან მოხერხებულად აკეთებენ. ჩვენს ეკონომიკებში თითქმის კაპიტალისტური ტიპის ტექნიკის გამოყენებით, შემოღწევით და ინვესტირებით. იმავდროულად კიბერჯაშუშობის დახვეწაზე და ინტელექტუალური საკუთრების მოპარვაზე შეუდარებელი ეფექტურობით მუშაობენ. ჩინეთის მიზანი მისივე ტექნოლოგიური გიგანტის ჰუავეის დახმარებით 21 საუკუნეში ციფრული ინფრასტრუქტურის დაპყრობაა. ჯონსი წინასწარმეტყველებს, რომ ჩინეთი გამოიყენებს თავის პოზიციას, რათა შეერთებულ შტატებს და მის მოკავშირეებს საკუთარი უპირატესობა თავს მოახვიოს. ისეთ ორგანიზაციას, როგორიცაა ნატო, სიცოცხლის უნარიანობის შესანარჩუნებლად საჭირო უსაფრთხო სისტემა ნამდვილად უნდა ჰქონდეს. არ შეგიძლიათ დაუშვათ, რომ ყავდეთ 10 ქვეყანა ჰუავეით და 20 ქვეყანა რაიმე სხვა სისტემით. მიზეზი თუ ამას ასე რატომ განვიცდი, ისაა, რომ ეს ამწუთი საკითხია და არა ისეთი რამ, რაც 10 წლის შემდეგ დადგება. ჯონსი ამბობს, რომ 5G-ს გარშემო უპირატესობის მოსაპოვებელი რბოლა ისეთივე კრიტიკული მნიშვნელობისაა, როგორც ეს პირველი ატომური ბომბის შექმნის ან თვარეზე ადამიანის მიყვანის შემთხვევაში. ჩინეთი მზარდი სახელმწიფოა, მას შეერთებული შტატების მოსახლეობაზე 4-ჯერ მეტი მოსახლეობა ჰყავს. მისი საშუალო კლასი ამერიკის მთელ მოსახლეობაზე მრავალრიცხოვანია. უცხოური ინვესტიციების და ტექნოლოგიის მიზიდვის საქმეში ისინი უკიდურესად წარმატებული იყვნენ. რისკების შესამცირებლად ნატომ უნდა შეიმუშაოს გეგმა, რათა გლობალური უპირატესობის მოსაპოვებლად ჩინეთის სწრაფვისგან თავი დაიცვას. ამბობს ნატოს ყოფილი უმაღლესი სარდალი ვესლი კლარკი. უშედეგო იქნება, თუ ტექნოლოგიის საკითხში შეერთებული შტატები ჩინეთზე წნეხს განახორციელებს და მერე გერმანია ან საფრანგეთი ან სხვა ნატოელი მოკავშირე ჩინეთს იგივე ტექნოლოგიას მიხედის. ეს ჩვენი გამოწვევაა და საჭიროა ჩვენს მოკავშირეებთან ვიმუშაოთ, რათა ჩინეთს გაუმკლავდეთ. თუ ამას გავაკეთებთ, დიახ, ჩინეთის გამოწვევასთან გამკლავება შევძლებთ. პეკინზე მეტი ყურადღების მიპყრობის შესახებ ვაშინგტონის მოწოდებას ყურადღებით შეხვდა ევროპის მეტი ნაწილი, სადაც ჩინეთის მზარდი ეკონომიკური, სამხედრო და კიბერტექნოლოგიური უპირატესობის გამო შეშფოთება მოტულობს. პირველად გამოვეხმაურეთ ჩინეთის აღზევებას, იმ გამოწვევებსაც და შესაძლებლობებსაც, რასაც ის ქმნის, და როგორ აისახება ეს ჩვენს უსაფრთხოებაზე. ლიდერები თანხმდებიან, რომ ამას, როგორც ალიანსმა, ერთობლივად უნდა მივხედოთ. 29 წევრისგან შემდგარი ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია, რომელმაც 70 წლის თავი დეკემბრის დასაწყისში იზეიმა, მსოფლიოს ეკონომიკური და სამხედრო ძლიერების ნახევარს წარმოადგენს.